ჩართვით. ახლა კი შემოგვერთდება რეჟისორი გოგა ხაინდრავა, რომელიც უკვე ემზადება ღია ეთერში. ღია ეთერის სტუდიაში შემოსასვლელად რეჟისორმა გოგა ხაინდრავამ ღია წერილი გაუგზავნა უკრაინის პრეზიდენტს და კონკრეტული შეკითხვით მიმართა. მინდა წაგიკითხოთ ამონარიდი ამ ღია წერილიდან, როგორ აგვიხსნით ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს, ვისაც გულწრფელად უყვარს უკრაინელი ხალხი და პატივს სცემს უკრაინის სახელმწიფოს, რომ დამნაშავე, რომელსაც ქართულმა სასამართლომ მრავალი დანაშაულის გამო პატიმრობა მიუსაჯა, თქვენ ქვეყნის მეთაურმა უკრაინის მთავრობაში ვიცე პრემიერად წარადგინეთ. მართლაც საინტერესო იქნებოდა ამ შეკითხვაზე პასუხის მოსმენა ჩვენი მეგობარი სახელმწიფოს პრეზიდენტისგან. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ ღია წერილით ასევე ცოტა ხნის წინ მიმართეს საზოგადოების სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლებმა, პროფესორებმა, პოეტებმა, მწერლებმა და მათაც დასვეს ასეთი საკითხი, რომ შეუძლებელია უკრაინაში სააკაშვილის ნებისმიერ პოლიტიკურ თანამდებობაზე შესაძლო დანიშნა კვლავაც მხოლოდ უკრაინის შიდა საქმედ მიიჩნიოთ ეს ქართველი ხალხის, ჩვენი სახელმწიფოებრიობის მეტიც, ჩვენი სუვერენიტეტის ღია და დაუფარავი შეურაცხყოფა. ეს არის წერილი, რომელიც გამოქვეყნდა რეჟისორ ბუბა ხოტივარის ავტორობით და მას, როგორც გითხარით, ძალიან ბევრი ჩვენთვის საპატივცემლო ადამიანები შეუერთდნენ. და მინდა მოვიწიო პირდაპირ ეთერში გოგა ხაინდრავა რეჟისორი. მოგძანდით ბატონო გოგა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის. დაგამშვიდობის. აღამშვიდობის, ბატონო გოგა. აღამშვიდობის, აღამშვიდობის. ბატონო გოგა, ნუ ვიცით, რომ სანამ აი რუსამ ახსენა წერილი კოლექტივი, სადაც ჩვენთვის ძალიან საყვარელი საზოგადოების თვალსაჩინო წევრები აწერენ ხელს, მანამდე თქვენ გააგზავნეთ წერილი, მიმართეთ რადას, საჯარო წერილია ზელენსკის. მე ვიცი რომ ამ წერილმა გამოიწვია მაღალი ინტერესი, რეზონანსი საზოგადოებრივი, ვინაიდან მე ვნახე სხვადასხვა უკრაინულ არხებზე თქვენი ჩართვები, ტოკ-შოუებზე, მე წავიკითხე რამდენიმე თქვენი ინტერვიუ და ამასთან დაკავშირებით მაქვს აი ესეთი კითხვა. აი იქნებ, რატომ ვერ ევით? იქნებ ეს მართლა უკრაინაში და საქმეებია? იქნებ ნუ ასე მოისურვა პრეზიდენტმა ზელენ, რომელსაც მაღალი ლეგიტიმაცია გააჩნია. ისიც კი გამიგია, რომ იქნებ მოკშორდეს სააკაშვილი, დაკავდეს იქ რაღაც უკრაინული საქმეებით და ამით ნაკლებ პრობლემა შეგვიქმნის. აი რას ფიქრობთ ამასთან კავშირით? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ აღარ არსებობს ჩემის აზრით მსოფლიოში რომელიღაცა სახელმწიფოს, განსაკუთრებით ევროპის ტერიტორიაზე, და უკრაინა არის ყველაზე დიდი ქვეყანა და ევროპის გულში რაღაცა შიდა საქმეები, იმიტომ რომ ერთმანეთთან ისე არის გადაბმული და გადაჯაჭვული დღეს მსოფლიო პოლიტიკა და მოვლენები, რომლის მოწმენიც ვარ, რომ ეს ლაპარაკი არ ამგონია სწორი იყოს. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, მე იმ წერილში აღვნიშნე და სხვა ინტერვიუშიც, რომ არავითარ შემთხვევაში არც უკრაინის სუვერენიტეტს და არც მის, ასე ვთქვათ, უფლებას გადაწყვეტილება მიიღოს, ჩვენ არ ვეხებით. ჩვენ ვეხებით საკითხს, რომელიც უშუალოდ ეხება საქართველოს. ეს არის ადამიანი, რომელიც ძებნილია ძალიან მძიმე დანაშაულებებზე, დანაშაულები, რომელიც საკუთარი ერის წინაშე აქვს ჩადენილი და რომლის გამოძიება კიდე წინ არის ამ კოჰაბიტაციის პროცესმა, რომელმაც ამ ფსევდოლიბერალურმა ძალამ მოგვახვია თავს მსოფლიოს და რომელმაც აი ამ კატასტროფაში ჩააგდო მსოფლიო, რომელშიც არის დღეს და რომელსაც ჩვენ ვხედავთ. მაგან განაპირობა, თორე სააკაშვილს ბევრად უფრო მძიმე დანაშაულებები აქვს ჩადენილი, ვიდრე რაზეც მსჯავრი აქვს დადებული უკვე. ამიტომ ეს დროც მოვა აუცილებლად და ეხლა ერთ-ერთი მისი ხელქვეითი გამოვიდა ციხიდან და ის კიდე შესაძლებლობას მოგცემს, რომ ეს თემა უფრო გავავცოთ. ამიტომ აქ ლაპარაკი იყო იმაზე, რომ შეურაცხყოფას ნუ მოგვაყენებთ. ნუ მოაყენებთ შეურაცხყოფას სახელმწიფოს, რომელიც არის ყველაზე ახლო ჩემის აზრით მენტალობით, რელიგიით, წარსულით, ბედით გადაჯაჭული ერთმანეთზე უკრაინა და საქართველო. განსაკუთრებული ურთიერთობები არის და მე ამის მოწმე ვარ. მე მთელი ახალგაზრდობა სპორტში უკრაინაში დავდიოდი და მე ვიცი ჩვენი დამოკიდებულება აი ადამიანურ დონეზე. ამიტომ ეს არის განსაკუთრებული ორი ქვეყანა დღეს, რომელსაც ერთი გასაჭირი უდგას, ერთი და იგივე მხრიდან აქვს შექმნილი ძალიან მძიმე, ასე ვთქვათ, ვითარება, როდესაც ტერიტორიები არის ოკუპირებული, რუსეთი რეალურად ცდილობს, რომ ეს ქვეყანები დაარღვიოს ეკონომიკურად, პოლიტიკურად და ასე შემდეგ.
ამიტომ ჩვენი ერთობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენი ხალხების ერთობა და რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე სახელმწიფოებრივი ერთობა და პოლიტიკური წრეების ერთობა, იმიტომ რომ ერთი ამოცანები დგას ჩვენ წინაშე და სხვათა შორის ესეს განვიხილებით, თქვა ნატოს ფილოსოფიაში ერთად განვიხილებით ევროკავშირის ფილოსოფიაში და ასე შავზღვის და უამრავი საერთო. ამიტომ ბუნებრივი არ ვაქ თანამშრომლობა, ურთიერთობა და ურთიერთპატივისცემა არის განსაკუთრებული მნიშვნელობის. ეხლა ჩვენ კარგად თქვა ირაკლი გუბახიძე, ხა იანუკოვიჩი რომ მოვიყვანოთ ჩვენ და ვიცე-პრემიერად დავნიშნოთ საქართველოში, ეს უკრაინისთვის შეურაცხყოფა არ იქნება? ხო იქნება, რა თქმა უნდა იქნება, იმიტომ რომ მან გაწირა საკუთარი ხალხი უკრაინაში და სააკაშვილმა გაწირა ქართველი ხალხი საქართველოში. სხვათა შორის თუ უსმედით ახლა უკრაინელ დეპუტატთან ქონდა საუბარი, მან მე მგონი მე მანამდე ეს ინფორმაცია, ამ ინფორმაციას არ ვიცნობდი. ესე იგი, მისი ინფორმაციის თანახმად და ჩვენ გვესაუბრებოდა ევროპული სოლიდარობის ფრაქციის თანათავმჯდომარე, პოროშენკოს ფრაქციის თანათავმჯდომარე, საკმაოდ მაღალი პოზიციაა. და არტურ ვლადიმიროვიჩ გირასიმოვმა ბრძანა შემდეგი, რომ დადასტურებული არის ექსპერტიზის მეშვეობითაც მათ შორის, რომ შედგა სატელეფონო საუბარი სააკაშვილსა და იანუკოვიჩის თანაგუნდელებს შორის. ეს მახსოვს მე, ეს მახსოვს მე და მეცაც გეტყვით. მე პირდაპირ განვაცხადე ამის შესახებ წერილშიც და ეთერშიც. სააკაშვილი არის რუსული პროექტი, ეს არის პუტინის პროექტი, ერთადერთი ქვეყანა რომელიც დაინტერესებული არის დესტაბილიზაციაში უკრაინის და საქართველოსი არის რუსეთი. მეტი ესეთი ქვეყანა მსოფლიოში არ არსებობს. ყველა დანარჩენი ევროპული ქვეყნები და განვითარებული ქვეყნები, გინდა აღმოსავლეთის და გინდა დასავლეთის, ჩვენ გვეხმარება და ყველანაირად ცდილობს რომ გაგვაწევრიანოს ნატოში, რომ ევროკავშირთან დაგვაახლოს. ოსდაშ ერთადერთი ქვეყანა რომელიც დესტაბილიზაციას გამოწევას ცდილობს უკრაინაში საქართველოში, ეს არის რუსეთი და მუდმივი დესტაბილიზაციის წყარო როგორც საქართველოში ისე უკრაინაში არის სააკაშვილი. სააკაშვილი არის რუსული პროექტი. სააკაშვილი რო რუსული პროექტია, ეს ამის მაგალითი არის საქართველო, რომელიც დაანაწევრა სააკაშვილის და მისმა ბიზნეს და მისი ასე ვთქვათ გარემოცვის მოქმედებებმა. მე დიდი ხანია უკვე ამას ვიძახი და იგივე მერაბიშვილთან დაკავშირებით ყველაზე დიდი ვთქვათ ბრალდება ჩემი საზრით, რომელიც უნდა რომელიც წინაშე წარდგებიან დარწმუნებული ვარ სააკაშვილის და მე, ეს არის სამშობლოს ღალატი. ეს არის სამშობლოს ღალატი, იმიტომ რომ მაგან მიზან მიმართულად რუსებთან ერთად დაანაწევრეს საქართველო და იგივე ცდილობენ ახლა უკრაინაში. სხვა არაფერი გაუკეთებია პირველ მოსლაზე, როდესაც რეალურად ანგრევდა იმ ქვეყანას, იმ პოლიტიკურ ისტებლიშმენტს იმ ქვეყანაში აპირისპირებდა, იგივე ამოცანა დღას დღეს მის წინაშე. სხვა შორის მინდა გაგახსენოთ, რომ ერთ-ერთი პირველი რაც პუტინმა უთხრა ზელენსკის იყო მოთხოვნა, რომ დაებრუნებინა სააკაშვილისთვის უკრაინის მოქალაქეობა. ეს ტყვილა არაფერი არ ხდება. ამის უკან დგას ახმეტოვი, რომელიც არის ასევე პრორუსული ვთქვათ ოლიგარქი, ნამდვილი ოლიგარქი უკრაინის და რა თქმა უნდა იქ არის ინტერესები, რომელიც დაკავშირებული უკრაინის დაშლასთან, ანკლავებად და მე ხო იცი იქ მღრიე წყალში თევზის ჭერა ძალიან ადვილია. და ეს ცნობილია, მე ეს დღეები ძალიან ისეთი კონტაქტები მქონდა ჩემ მეგობრებთან უკრაინაში, ბევრი მეგობრები ყავს, ნაცნობებიც ყავს და ეს არ არის დაფარული რომ ახმეტოვი დგას ამის უკან. არა, აი ახმეტოვის დაფინანსებული ეს პროექტი კონდეს რაში სჭირდება ახმეტოს, რომელიც აკონტროლებდა აღმოსავლეთ უკრაინას, მის გამო როგორც ამბობენ, კალამოისკისგან განსხვავებით, რომელიც დაიცვა დნეპროპეტროვსკი, მან დათმო დონეცკი და ლუგანსკი, მთელი მისი ქონება ინდუსტრია იყო განლაგებული იქ, რაში სჭირდება სააკაშვილი ახმეტოს დღეს და ზელენსკის რაში სჭირდება? ეხლა ეს ძალიან რთული თემა, აქ ბევრი ამის ანალიზი შორს აგვიყვანს, არ ამგონია რომ მაგის დრო კონდეს, იმიტომ რომ ეს ღრმა ანალიზის თემა, იმიტომ უკრაინა დღეს წარმოადგენს პოლიგონს, აი ამ დაპირისპირების, ოლიგარქიული დაპირისპირების პოლიგონს და სააკაშვილი ყოველთვის ამ თამაში ძალიან კოხტად პოულობდა თავის ადგილს, როდესაჭიც გახსოვთ თქვენ იმ პორტზე ჭიდაობა და საერთოდ ვთქვათ ეს ილიჩოვსკი, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ეს თქვათ ეს მისი რეფორმატორობა იმის რა ქვია და კორუფციასთან ბრძოლა რაში გამოიხატა, სამი მაგის 4 მაგის მინისტრი მილიონერია და 1 მილიარდერი ახლა ჩვენ და ეხა ეს ნათელია. რა თქმა უნდა, იქ საკუთარი ინტერესებია, დღეს მაგალითად ხო შო დედიკომ უკიდა ბინა საწყალს იქა.
მიშიკოს. ხო და ეხლა აქ სურათი ნათელია, მე ვფიქრობ, ნახეთ გუშინ წინ რა მოხდა. დონეს გადაარქვეს სახელი, დაარქვეს სტალინი. სტალინი. ეს არის იქიდან მოდის რა, ეს ესე იგი ნოსტალგია საბჭოთა კავშირზე. ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრაგედია რუსეთის პრეზიდენტ პუტინისთვის არის საბჭოთა კავშირის დაშლა. გეოპოლიტიკური კატასტროფა. კატასტროფა და ეს აი ეს ყველაფერი ერთმანეთთან გადაჯაჭულია. იქ რთული ვითარება, ეს არის ძალიან მდიდარი ქვეყანა, ძალიან დიდი ქვეყანა, 50 მილიონიანი ქვეყანაა. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ შუა ევროპაში ამიტომ ინტერესები აქ ბევრია გადაჯაჭული ერთმანეთთან. ესე მარტივად და ადვილად, ასე ვთქვათ, ამის ამოხსნა რთულია, მაგრამ ის რაც ზედაპირზე ჩანს და რაც უკვე ცნობილია, ეს არის ოლიგარხული მხარდაჭერა სააკაშვილის, ახმეტოვის ხრიდან. სხვათა შორის ეს მეტყველებს იმაზე, რომ კალამოისკისთან მაინც და მაინც ესე იგი ურთიერთობები იგივე ზელენსკის როგორ მდგომარეობაში, ესეც საინტერესო თემა, მაგრამ ჩვენ ქართული კუთხით გვაინტერესებს აქ. რა შეაწუხა ვთქვათ ის ძალიან პატივცემული ადამიანები, რომელთვისაც რა მნიშვნელობა აქვს ბუბა ხოტივარისთვის უკრაინის ვიცე-პრემიერი ვინ იქნება? რა თქმა უნდა. ხო, ან იგივე ლერია ლემონაკისთვის, რომელიც არის განსაკუთრებული რაღაცა შემოქმედი ადამიანი, მისი თარგმანები და რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ღირსების საკითხია, ის ღირსების საკითხი, რომელიც ბევრი ადამიანისთვის არაფერს არ წარმოადგენს და ძალიან ბევრი ადამიანისთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი სახელმწიფოს ღირსების საკითხი. აი ეს იყო რაც შეაწუხა, მე ვფიქრობ, სანამ გავაგზავნებთ საუბარს, მსჯავრდება. ბატონო გოგა, ჩვენ ვიცით, რომ 25 აპრილს ერთხელ უკვე ჩაინიშნა რატაში კენჭისხრა მიხეილ სააკაშვილის უკრაინის ვიცე-პრემიერად დანიშვნასთან დაკავშირებით, 30 აპრილს უნდა გადაწყდეს ეს საკითხი რატაში. თუ მოხდა ისე, რომ ქართველი ხალხის ძალიან დიდი ნაწილის პოზიცია არ იქნა გათვალისწინებული, თუ მოხდა ისე, რომ ზელენსკიმ არც ის, ვთქვათ, განცხადებები გაითვალისწინა, რაც მოვისმინეთ ჩვენ საქართველოს ხელისუფლებისგან, როგორი უნდა იყოს დღეს საქართველოს პოზიცია ხელისუფლებას გულისხმობთ თქვენი შეფასებით? ვფიქრობ, ეს პოზიცია გაცხადებულია, ეხლა მოვისმინეთ პრემიერმა რაბრძანა, მოვისმინეთ, წავიკითხეთ წერილი, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარემ გაუგზავნა რადის თავმჯდომარეს და დღეს მოვისმინეთ საქართველოს პრეზიდენტის პოზიცია. ამიტომ აქ პოზიცია საქართველოს ოფიციალურად ცალსახაა. აქ კითხვის ნიშნები არ არის. სხვა საქმეა, რომ ზელენსკი ერთპიროვნულად ვერ წვითავს საკითხებს უკრაინაში. იქ ძალიან სერიოზული დაპირისპირებაა თვითონ მის, ასე ვთქვათ, პარტიაში, მე გულისხმობ მის პარტიის წარმომადგენლობას რადაში. იქ არ არის საკმარისი ხმები, ეგ ნათელი გახდა და ნათელი ანალიზი, გამოცდილება კი გვაქვს. არც კი მივიდა ზელენსკი, არც ცადა, ასე ვთქვათ, თავისი ავტორიტეტის გამოყენება საკუთარ პარტიაში. დღევანდელი განცხადებებით არც კი იყო თურმე გადაგზავნილი წარდგენა. ეს სასინჯი ქვა იყო, მოსინჯეს, საბა რა შეიძლება ამას მოყვეს და მე ისეთი შტაბეშტირება მექნება, რომ თვალყურს ვადევნებ ამ დღეებს, რომ თვითონ ზელენსკისთვისაც ეს გადაწყვეტილება მაინც და მაინც სასურველი არ არის. და არ არის გამორიცხული, რომ ის ჩააყენეს ვითარებაში, როდესაც, ასე ვთქვათ, ის და მისგან განცხადებული ჩვენ არაფერი არ მოგვისმენია. ჩვენ გავიგეთ მხოლოდ და მხოლოდ სააკაშვილის ხრიდან, რომ თურმე შეხვდა ზელენსკის, ის იმასაც ლაპარაკობდა, რომ ამ დღეებში უსმინე ერთ-ერთ გადაცემაში, რომ თურმე ამერიკის პრეზიდენტებს ხდება, ხდება პრემიერ-მინისტრებს, მთავრობის, ხო, და როგორც წესი ხდება საფინანსო კარებთან, ან რაღაცა იმისი, რა ქვია, დერეფნის დასაწყისში ან ბოლოში, როდესაც ეს ფსევდოლიბერალური ძალები ცდილობენ მის, ასე ვთქვათ, გამოჩენას სხვადასხვა ფორუმებზე. სხვაგან ეს არის პათოლოგიური მატყვარა, ეს არის ადამიანი, რომლისთვისაც ტყვილის თქმა არაფერს არ წარმოადგენს და ამიტომ ბუნებრივია მასთან ჭიდილი, ვინც მას არიცნობს ეთერებში განსაკუთრებული და ვთქვათ პაეკრობაში არის ძნელი, მაგრამ იმათთან, ვინც იციან რას წარმოადგენს ის, ის არის რაც არის. ჩვენ კარგად ვიცით, ვინც არის სააკაშვილი. გოგა, ესე იგი, ინტერვიუს დაუბრუნდები, ამ ინტერვიუზე საუბრობდით ჩვენ დღეს გალატონ თეასთანაც, ეს თქვენი ორი სიტყვა. მოკლედ, აღარ შევაფასებ ეს რაღაც აბსოლუტური სურეალისტური რაღაც შიზოფრენიასა, პარანოიას შორის, მაგრამ იყო აშკარად ეგეთი ცინიკური თავხედური გამონათქვამები, შეფასებები. მაგალითად, ბადრი პატარკაციშვილთან მიმართებაში ეს პირდაპირ ამბობდნენ, ავლენდნენ პარალელებს ქცევის სტრატეგიებში, პატარკაციშვილთან მიმართებაში და ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში. ანუ თუ მოხერხდა ლოკალიზება,
ლიკვიდაცია ბადრი პატარა რატო ვერ მოხერხდა ვიძინა ივანის თუცა მიმართებაში? აი ეს რა არის? ეს დიდი ხანი ახასიათებს ამ ძალას, საერთოდ ამ ტიპის მოვლენას ახასიათებს, როდესაც ისინი საკუთარ აზრებს ვეღარფარავენ, ვეღარ მალავენ თავის განწყობებს რა. ეს არის ბოროტმოქმედი, რომ ბოროტმოქმედი როგორც იცით ცნობილია, რომ თავისი ბოროტმოქმედების ადგილას მიდის ხოლმე, ეგ ცნობილია ფსიქოლოგიაში ესეთი ფენომენი, რომ უბრუნდება ხოლმე იმ ადგილს, სადაც დანაშაული აქვს ჩადენილი. ამიტომ უბრუნდებიან სულ. მაგალითად, მე არ მომისმენია მაგის ინტერვიუსთვის, რა თქმა უნდა, ეხლა მერაბიშვილის ინტერვიუები არ მაინტერესებს, მაგრამ წავიკითხე იქ რაღაცეების შემხვდა. მაგალითად, ყველას დიდი დისკომფორტი გერგლიანის კლუბში ყოფილა მის სახლში. მის ოჯახს ჰქონდა დისკომფორტი. ახალგაზრდა ბიჭი სადისტურად მოკლეს სასაფლაოზე მისი ცოლის დავალებით. და დისკომფორტი სახლში ქონია. საერთოდ რაზე ვიზე ვლაპარაკობთ? ეს არის ჰერბარიუმი, პოლიტიკური ჰერბარიუმი, რომელიც შეიკრიბა. ორი დანიშნულება, ორი ჰერბარიუმია დღეს. არის მედია ჰერბარიუმი და არის პოლიტიკური ჰერბარიუმი. აი ცალსახად, ეს მაგიდა, რომელიც თქვენ აჩვენეთ ახლა რომ შემოვედი კადრებში. ეს არის ჰერბარიუმი, იმიტომ რომ სხვას მაგას ვერაფერს ვერ დაარქვევ. ეს არის იმ ტიპის მოვლენა, როდესაც საბოლოო ჯამში საკუთარ თავს შხამავენ რა, რაც დაემართა ძმებ ბერძენიშვილებს მაგალითად, რომლებიც საკუთარ თავს შხამავენ უკვე რა, იმიტომ რომ ის შხამი აღარ მოქმედებს გარშემო საზოგადოებაზე და უკვე მიმართულია საკუთარი თავის წინააღმდეგ, საკუთარი სიცოცხლის წინააღმდეგ, საკუთარი ღირსების წინააღმდეგ, საკუთარი პრინციპების წინააღმდეგ და საკუთარი თავის წინააღმდეგ, იმიტომ რომ ყველას დიდი ღალატი ადამიანის არის საკუთარ თავს რო ღალატობს, როგორც კი შენ პრინციპს, მორალს და შენ თავს ღალატობ, მე რიიწება ყველა დანარჩენი ღალატი, მეგობრების, რაღაცა პოლიტიკაში იმეების, რა ქვია, თანამებრძოლების და ამავდროულად და ამავდროულად. იგივე ემართება თამათ. აი ჩვენ რასაც უყურებთ, ხათაშორის ამ პანდემიამ განსაკუთრებით გამოაჩინა აი ეს უბედურება, რომელიც არის სამართო საქართველოს. ნამდვილად, კრისტალიზაცია მოხდა. კრისტალიზაცია მო ჩვენ აი გაიხსნა სამყარო, გაჩერდა და ჩვენ ყველამ დავინახეთ, იმიტომ რომ აი ტრიალებდა გარშემო და არ ქონდა შესაძლებლობა, რომ კარგად როგორც კადრები, კარგად დაუკვირვებოდით რა ხდებოდა. ეხლა უცებ გაჭერდა ყველაფერი და დავინახეთ. თეთრი თეთრია, შავი შავია. და რატომ მოხდა ეს კრისტალიზაცია? საფრთხეს გძნობე? შეიძლება გძნობენ იმას, რომ შეიძლება ამ კორონავირუს გადაყვეს ეს პოლიტიკური? არა, გადაყოლილები არიან კიდეც, იმიტომ რომ მარტო ეგენი კი არ, მათი ფარველები არიან გადაყოლილები. აბა ნახეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში რა ხდება. ესეთი დაპირისპირება და ესეთი ბრძოლა ღია. გაჩაღებული ამდენი სიცრუე, ამდენი სიყალბე. მე ჩემთვის აი ყველაზე დიდი აღმოჩენაც არ არის, მე დიდი ხანი ამისკენ მივიდიო. შეხედეთ რა ხდება პრესაში. ეხლა რომ ვკითხულობ და ადრე რომ ჩემთვის ავტორიტეტები იყო რაღაც გამოცემები, გაზეთ Washington Post, New York Times, CNN-მა ის თქვა, CNN-მა ის თქვა, ატყობ რომ ეს არის სულ გაყიდული ორგანიზაციები, რომელთვისაც არანაირი მორალი არ არსებობს. ინტერესი არის ერთადერთი მამოძრავებელი აი ამ ფსევდოლიბერალური ძალის, რომელმაც რეალურად კატასტროფამდე მიიყვანა მსოფლიო და ეს გამოჩნდა. როგორც კი განსაცდელი ჟამი დადგა, იმ წუთში ეს მთელი სისუსტეები, მთელი აი ეს გარყვნილობა პოლიტიკური და ზნეობრივი, რომელიც დაგროვდა მსოფლიოში და აი გადმოხედა უკვე, აი ჩვენ დავინახეთ სულ ყველამ და ეს რასაც ჩვენ აღვხედავთ, ეს არის ერთი პატარა აი წყალში კენჩრო ჩააგდებ და აი სულ ბოლოში რაღაცა პატარა კვალი რომ მოვა, აი იგივე ხდება ახლა, ეგენი დაინგრენ. ეხლა წარმოიდგინე, როგორ შეიძლება ერთობა, რომელიც სათავეში ჩეკისტები დგანან საქართველოში იყოს ხანგრძლივი და ძლიერი, ჩეკისტები დგანან სათავეში, გრიგოლ ვაშაძე არის ჩეკისტი, სააკაშვილი არის ჩეკისტი, ბეჟუაშვილი არის ჩეკისტი, ვაშალომიძე არის ჩეკისტი, მამა ბიძამისი ჩეკისტები არიან, საბჭოთა უშიშროების სკოლა გამოვლილები არიან და აქ იყვნენ წარმოდგენილები და ეს ფსევდოლიბერალური ძალები ევროპაში ცდილობდნენ მათ გასაღებას, როგორც მედასავლეთეები და პროდასავლეთეები და ასე. როგორ გიყადრებათ? ეს თავარი მე პროევროპელი ბოკერია მხარს უჭერდა საბჭოთა კავშირის კაგების თანამშრომელ საქართველოს პრეზიდენტის პოზიციაზე და მისი ცოლი ჩორგოლეიშვილი გრიგოლ ვაშაძეს. გრიგოლ ვაშაძე არის ჩეკისტი გამოაშკარავებული, მაგის დოსია არსებობს, თქვათ მისი ასე ვთქვათ ნასახმარი და ნამოქმედარი და აი ეს ადამიანები მე ყველანი ერთად შეყრილები იქ ნახევარი მაგი და
ნახევარი მაგი და ჰერბარიუმში არის რუსეთზე მომუშავე ადამიანებისგან შემდგარი, რომელიც არც იფარება. აბა შეხედეთ რა, ასე ვქოთ, ვინ რა ამ მნიშვნელოვან პოსტებზე ვინ ყავდა სააკაშვილს დაყენებული, ხო? ბეჟუაშვილი, კიევის აკადემია საბჭოთა კავშირის დროს. ვაშალომიძე, კიევის აკადემია საბჭოთა კავშირის დროს. გრიგოლ ვაშაძე, საბჭოთა დიპლომატიური სკოლა მოსკოვის. ეს არის, ნუ, ამის იქით ბენდუკიძე, რომელსაც მესმა გაანათოს მისი სული, რა თქმა უნდა, გარდასულ კაცზე ან კარს, მაგრამ ეს პოლიტიკაზეა ლაპარაკი. ეგ იყოს პუტინის საბჭოს წევრი, პუტინის და მაგის ეგეთი ვოლსკი იყო, არკადი ვოლსკი. იმის წიგში წერია პირდაპირ, რომ პუტინმაო დამირეკაო და მითხრა დრო მოვიდა, რომ საქართველოსში ბენდუკიძე გავაგზავნოთო. და ეგ ნაკითხი მაქვს ბენდუკიძეს, ჩემ გვერდზე იჯდა, ერთად ვიყავით მინისტრები, მეთქი ეს არკადი ვოლსკი ეგრე წერდა, ეგრე იყო. პუტინმა დაურეკა არკადი ვოლსკის და უთხრა, რომ დრო არო საქართველოსში ბენდუკიძე გავაგზავნოთ და გამოაგზავნეს. და გახსოვთ მაგის გამონათქვამი, რომ ყველაფერს გავყიდიო სინდისის გარდაო და მაშინ უთხარი, რომ მეთქი აი ყველაფერს რომ გაყიდი, ის არის სინდისი და იქ ეს არის სინდისი და რა გაყიდეს, ყიდიდნენ ეგურს რუსებს აგვისტოს ომის მერე. და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს მითი გორდება, გორცაეთო, ძალიან ბევრი მითია საქართველოში, რომელსაც ბოლო უნდა მოიღოს. ჩვენ უნდა სიმართლეს თვალებში შევხედოთ და ვთქვათ, რომ გამვლილი წლები და გამვლილი ფიგურები, რომელიც ასე რაღაცა განსაკუთრებულად იყო პატივდებული საქართველოში, რეალობაში არ წარმოადგენენ იმ ფიგურებს, რასაც ის მათ სახავდა პროპაგანდა ძალიან ხშირად საბჭოთა და რუსეთის პროპაგანდა. მადლობა, ბატონო გოგასა, რეკლამაზე უნდა გავიდე.